დღეს ჩვენ ვიფრინავთ პარიზში, აეროპორტით. საინტერესო გიგველის, წავალთ ასევე ხვიჩა კვარაცხელიას და მამარდაშვილის თამაშზე, ლივერპული თამაშება PSG-ს და რავი ძალიან საინტერესო ლოგი იქნება აეროპორტიდან ჩაგერთვებით, იმიტომ რომ აქ გადაღება არ შეიძლება. კაუჩე მეგობრებო, ეხლა აეროპორტში შემოვედით, ერთ საათში ვიფრინავთ და თუ ფრინავიდან ჩაგერთვებით რა, ეხლა ამდენი ლოდინი და რაღაცები რო არ მოგივიდეთ რა. სადღერგზელა მოვაყორე. არა, არა. Დაგვლეცატო. 5 საათიანი პასპორტის შემოწმების მერე კურსში ვართ, ეხლა რავი, ტაქსის გამოვიძახებთ და სასტუმროს განვიხ. კურსში ვარ და იმენა გიორგიევსკის ტრაქტატი გაიჩნდა. ნახე რა პატარა ლიფტია თო. რავი, იმენა აუ შეხი იცი. რა გიორგიევსკის ტრაქტატი ძმაო. აუ ჩემ მეგობრებო, ეხლა სასტუმროში მოვედით. იმენა პიზდეცი ხდება გარეთ. 31 გრადუსი სიცხე და მაგარი პიზდეცია. ესო აივნები არის. ძალიან საინტერესო აივნებია, ეხლა განახებთ. ეს კი აივნებია რა. კაროჩე ფეხი უნდა ადგა რომ აივანზე გაიჩნდო და განწირული ხარ რა ზევით რო ახვიდე რა. ძალიან ხულიან ალვარესი გაიჩინდა ჩემ. ზარაში ვარ და იმენა ბრუსლი გაიჩინდა თო. ვით მეგობრებო, დღეს თამაშის დღეა, ვიმყოფებით ერთ კაფეში. არის 4.5 მეგობრებო, სადაც სტადიონისკენ მივიწევით. კადრები იქნება, არ გადართოთ ვიდეო, ისიამოვნებთ ამ კადრებით და ამ თამაშით. ვართ მეგობრებო, პარი სენ-ჟერმენის სტადიონზე. ბევრი ხალხია და უკვე სტადიონიდან ჩაგერთვებით, თორე აქ გადაღება არ შეიძლება, დაგვიჭერენ სამწუხაროდ. შემოვდივართ ეხა, ხუთი ის უნდა გავიაროთ რა. სტადიონზე ვართ და აი უსწვენენ რა, აგერ ლივერპულის გულშემატკივრები რა. კიდე ულტრასები უსწვენენ. ისე უსწვენენ ხმარის. ობაში მოვიდნენ ჩვენი ბიჭები. ლივერპულის გულშემატკივრები რაღაც ძალიან აქტიურობენ და არა მგონია კაი იყოს ეს ულტრასებსაც ცოტა უნდა შევხედოთ აქეთ. ვნახოთ რა, ჩემი პროგნოზია 3-1-ს მოიგებს პარი სენ-ჟერმენი. გაიტანს ხვიჩა, ეს გაიტანს დუე და იქიდან გაიტანს გიორგი მამარდაშვილი ჩაწოდებაზე. და კიდე რო შემოვა, აუცილებლად დაუძახებ და იმედი გამოიფერება ან მამარდა. მაგარი დერბი გველის მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან უსწვენენ ორივე ულტრასები და მაგრამ უფრო რო ეხა მე საფრანგეთისკენ ვარ რა. კაროჩე ეხა 8 საათი გახდა, ხვიჩას ველოდევით და მამარდას მოლოდინში ვართ, რომ გამოვიდნენ რა. შემატკივრების რაოდენობა ნელ-ნელა იმატებს აგერ ჩვენი პარიზელები, ჩვენი ლივერპულელი დამწუხრებული გულშემატკივრები, თუ გახარებული ამას დღეს გავარკვევთ. Deuxième question. Combien de victoires compte le Paris Saint-Germain lors de ses 7 derniers matchs à éliminer? იყო ძალიან მაგარი ბურთი, მაგრამ არ ვიცი გამიხარდეს, რა თქმა უნდა გამიხარდეს. ეს ემოციები რო ვთქვა შეიძლება დავხვიდო. ბიჭას გოლი, ბიჭო! კვარაცხელია! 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 არ დაიდო პენალტი. მოწმდება! ვიჭო! პენალტზე იმოცნება! მეორე პენალი! რა პესჟი რა, აი არ ვიცი, ეხ კიდე ერთ ჩაწოდება აქვს ნახოთ რა. ხვიჩა შტანგა! მეგობრებო, მეტი არაფერი აღარ გადამიღია. ნუ გადაწყვიტე ჩამესვა ჩატა ალტერნატივი ვიდეო, რომელიც ცალკე ვიდეოს სახით უნდა გამოსულიყო, მაგრამ ჩავსე, ჩაუჯექი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქუჩაზე, სადაც მივდივართ ბიგ ზიბერას ბარბერშოპში, სადაც შევიჭრით ძმებს და საჩუქარი გვაქვს პატარა გასეტასთვის. აი ესეთი ტორტი გვაქვს რა. ვიც ჭრის თქვენ და გასეტასთვის და ზიბერასთვის და ყველასთვის აი ეს ტორტი გვაქვს. გასეტა არის. ეს ალექსი შავადიძე გიორგეს, ბარბიშოპში მიგეკითხა და ჩემი რომ ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერი ან რაღაც გამოსაყოფად იგივე აიჩევთ ერთი ერთი მაინც. მაგარი ძალა. ეს არ რა.